პარტიის ლიდერი დავით ბერძენიშვილი გენერალური მდივანია ჩვენი სტუმარი. Მე მას მადლობას გადაუხდი გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მაშასე ბიძინა ივანიშვილი ვერ არა უბრალოდ თქვენ ვერ ასწდით ბიძინა ივანიშვილის მხრიდან თქვენს ხსენებას ჟურნალისტებთან საუბარში. Მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. Რატომ ახსოვხართ სუ ივანიშვილს დღიდან პოლიტიკაში შემოსვლისა ბერძენიშვილები არაერთხელ მოგვისმენია და ისევ იყო გუშინ საუბარი თქვენზე. Რა ხდება ბატონო და მოგესალმებით. მოგესალმებით. ვერიკაშვილი და მე გვახსენა ერთ კონტექსში, მე უკმაყოფილო არა ვარ, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრ ვერიკაშვილის და ჩემი პოზიციები პრეზიდენტის ინსტიტუტთან დაკავშირებით იდენტურია. Ამიტომ შესაძლოა ახლა გონდა სხვადასხვა პიიტეტები ერთის მიმართ და სხვადასხვა მეორეს მიმართ. Მე პრეზიდენტი გამიკრიტიკებია და დამიცავს, პრეზიდენტის ინსტიტუტი არასოდეს არ გამიკრიტიკებია. Ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ სიმართლე არის ჩემს მხარეს და კვირიკაშვილის მხარეს სხვა შორის ამ კონკრეტულ შემთხვევაში. Მე არ ვეთანხმები კვირიკაშვილსო, ხომ თქვა? Და არც მე მეთანხმება, არა უშავს. Თქვენი გადაცემის დასაწყისი საინტერესო იყო. Ქართული ოცნების ხელისუფლება, ანუ 2012 წლის 1 ოქტომბრის ხელისუფლება და იმის წინა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება, ეხლა მიმქრთალი თარიღის 2003 წლის 23 ნოემბრის ხელისუფლება. Აი 1 ოქტომბერიც 23 ნოემბერივით მიმქრთალი პოლიტიკური თარიღი რომ არ იყოს, ამისთვის საჭირო არის რომ ჩვენ ნამდვილი პოლიტიკური პლურალიზმი მივიღოთ 2016 ოქტომბერში. ნაციონალური მოძრაობა, ესაა წარსული ქვეყნის. ქართული ოცნება, ეს არის დღევანდელობა აწყო, რომელიც არ მოგწონს და საქართველოს აქვს ყველა შანსი, რომ მრავალფეროვანი პარლამენტი აირჩიოს 2016 წლის ოქტომბერში. Წარსული და ნაკლებად მიმზიდველი დღევანდელობა, რომ არ გადავყვეს ჩვენ მომავალში. Მე ძალიან კაფიოდ ხედავ იმას, რომ როგორც სააკაშვილი ოდესაში, მისკარავში, ისე ივანიშვილი საქართველოში, ორივე ძალიან აქტიურდება, მაგრამ მათ მიერ შექმნილი ორგანიზაციების ყოფილი და დღევანდელი ხელისუფლების რეიტინგული ჯამი დაახლოებით ნახევარი შეიძლება იყოს უკეთეს შემთხვევაში და მეორე ნახევარი ჩვენი ამომრჩევლის სხვა არჩევანს აკეთებს. საქართველოში 5-6-7 კონკურენტუნარიანი პოლიტიკური სუბიექტია, მრავალპარტიული იქნება მომავალი არჩევნები და არჩევნების შედეგები. ამიტომ, როდესაც ჩვენ საუბრობთ ივანიშვილსა და სააკაშვილზე, ეს არის ერთის და მეორის მიერ ორივეს მხრიდან გემახსოვრებათ, თქვენ კარგი მეხსიერება გაქვთ პროფესიულის შევარდნაძე აბაშიძის მოქალაქეთა კავშირის ერთმანეთისაგან ტრის ხატის შექმნის პოლიტიკური ტექნოლოგია. დღეს სააკაშვილისა და ივანიშვილის მხრიდან ტრის ხატის შექმნის პოლიტიკური ტექნოლოგია მიდის ორივე ერთმანეთ ძალიან ერჩის, მაგრამ 2003 წელს უკვე აღარ იმუშავა შევარდნაძე აბაშიძისაგან ერთმანეთისაგან ტრის ხატის შექმნამ, იმიტომ რომ ძირითადი ენერგია დახარჯული იყო 99-2000 წელს. Მაგრამ ეხლაც ენერგია დახარჯულია 2012 წელს. ისევ საუბრობთ აუცილებლად. Და არა მხოლოდ. დიახ. ამიტომ, მაგრამ ეს გათამაშდა უკვე 2012 წელს. ივანიშვილმა ერთხელ უკვე მოუგო სააკაშვილს და ეს იყო მისი საბოლოო გამარჯვება. ივანიშვილი არ არის ძირითადი სუბიექტი ქართული პოლიტიკის, ისე როგორც სააკაშვილი აღარ არის ძირითადი სუბიექტი ქართული პოლიტიკის. ქართული პოლიტიკის სუბიექტებია კვირიკაშვილის ქართული ოცნება, რა ვიცი, ბაქრაძის და კამპანიის ნაციონალური მოძრაობა, უსუფაშვილის რესპუბლიკური პარტია, ალასანიას თავისუფალი დემოკრატები და ასე შემდეგ. 6-7 კონკურენტუნარიანი პოლიტიკური სუბიექტია დღეს ქვეყანაში, რომლებიც არიან ძირითადი მოთამაშეები. მათ ებღა უჭება ძველი და დღევანდელი ხელისუფლების სახელმწიფო პარტიების
დამაარსებლები, ისინი არ არიან დღეს არა მარტო ფორმალური ხელისუფლების, ისინი არ არიან ძირითადი ორიენტირები. Ამიტომ სათავეში ივანიშვილსაც ერთმანეთისაგან. Დიახ, ბიძინა ივანიშვილი. Კი, მე ვამბობ. Davide, rotrom, Quirikashvili, sa kartuli otsnebit. Dato ukatsava, Davide, rotrom, Quirikashvili, sa ikneba kartuli otsneba. An ar ikneba kartuli otsneba saerto konkurentun arena. Aseti tamami da damoukidebeli. Levandeli mdomareobi. Premieri an gakhteba damoukidebeli sakutari kartuli otsnebit da ikneba konkurentun ariani. An is gaiziarebs misi cinamorbedis khvetrs. Mas მოცემული არა აქვს, მოცემულობა არ არის მისი წარმატება. Ის არ არის გამარჯვებისთვის განცირული. Ის ძალიან სერიოზული ბრძოლისთვის თუ იქნება მზად, მის მეტნაკლებად მაინც განახლებულ პარტიასთან, კვირიკაშვილის ქართული ოცნება შესაძლოა იყოს 30, 35, 37 თუ 28%-ის მიმღები. Გუშინ ბრძანა ივანიშვილმა, მე მას პატივს ვცემ. Მე არასოდეს არ დავივიწყებ მის როლს და არასოდეს არ გადავაფასებ პოლიტიკური ვითარების სულების შესაბამისად მის მიმართ დამოკიდებულებას. Ის იყო მთავარი ფიგურა 2012 წლის 1 ოქტომბრის შემოქმედი და მორჩა. Მან უკვე ჩაიდინა პოლიტიკური გმირობა და ის დარჩა ქართულ პოლიტიკურ სივრცის მიღმა, მისი მცდელობა, რომ განსაზღვროს ქართული პოლიტიკური მომავალი. Არა, როგორ დარჩა მიღმა ივანიშვილი, რომ მისი დღის წესრიგი ქართული პოლიტიკური სფერო, როგორ არ ცხოვრობს? Არ ცხოვრობს, ამაშია საქმე. Მისი დღის წესრიგით, ისე როგორც სააკაშვილის დღის წესრიგით, აღარ ცხოვრობს ქართული პოლიტიკური სივრცე. Ქართველი ამომრჩეველი არ ცხოვრობს არც სააკაშვილის, არც ივანიშვილის და არც მათ შორის კონფლიქტის გაღვივების მოლოდინიდან შიშით. Გეშინოდეთ ნაციონალური მოძრაობის და ხმამ მიეცით ქართულ ოცნებას ივანიშვილის თეზისი. Ან ხომ აღარ მოგწოთ ქართული ოცნება, გამიხსენეთ მე და ხმა მომეცით სააკაშვილის თეზისი. Ეს თეზისი ინტელექტუალურად სამხდარი თეზისებია. Დამთავრდა მათ შორის კონფრონტაცია 2012 წლის 1 ოქტომბერს და პირველი კოჰაბიტაციის წლის პირობებში. ვითარება თვისობრივად სხვა არის, კვლევებიც ამას ადასტურებს. 6-7 პარტია იქნება ქართულ პარლამენტში და ამ პარტიების ხელშემწყობები იქნება ეს ივანიშვილის ქართული ოცნება ყოფილი თუ სააკაშვილის ყოფილი ნაციონალური მოძრაობა ვერ იქნებიან ისინი. Მე მგონი ისინი დათურ სამსახურს უწევენ საკუთარ პარტიებს, მაგრამ ეს მათი საქმეა, მათი პრობლემა. ივანიშვილს მე ვახსოვარ, ივანიშვილს რესპუბლიკური პარტია ახსოვს. Და ეს არ არის ცუდი, იმიტომ რომ მან შეიძლება იცის, რომ რესპუბლიკური პარტია რამდენიმე სხვა პარტიასთან ერთად არის მომავალზე, სტრატეგიაზე ორიენტირებული კვალიფიციური სუბიექტი. Წარმატება უნდა გისურვოთ, ბატონო დათო, ისე ივანიშვილს ახსოვხარ და აქედანაც შევახსენოთ მაინც ცნობისთვის. Ეხლა არ ჩანს ამის საფრთხე, მაგრამ საქართველოს შევარდნაძის გარეშე ამ მოწოდების ავტორი იყო სწორედ რესპონდენტი, რომელიც ეხლა მე პირდაპირ ეთერში მესაუბრებოდა და ასევე აჭარა აბაშიძის გარეშე. Ასე რომ მაინც ისე შეხსენებისთვის, ბატონო დავით, გიორგი კვირიკაშვილთან თქვენ მეგობრობ და ჩემი აზრი არის ასეთი, რომ ძალიან ბევრჯერ ახსენებს ის სიტყვას, უნდა ავაგუგუნოთ საქართველო და არ იწევს ეს მაინც და მაინც ეს სიტყვა კარგ ასოციაციას და იმედია, რომ ის გახდება მართლა დამოუკიდებელი ლიდერი. წარმატებას გისურვებ. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად, თქვენ უსმენით რესპუბლიკელების კონკურენტია. Დიახ, დიახ. Ნახოთ, იქნება იმედია კვალიფიციური კონკურენტი. Მას აქვს პრობლემა მის პარტიასთან. Ის ვერ გადმოიბარებდა სრულად, ვერ განაახლებდა სრულად ივანიშვილის შექმნილ ქართულ ოცნებას. Რა თქმა უნდა, ტვირთიანი პარტია აქვს. Მისი ურიკა ტვირთით დატვირთულია. Და რესპუბლიკელები განახლებული პარტია ვართ. Ამიტომ ნახოთ. Ნახოთ, წარმატებას ისურვებთ. Მადლობა დიდი, რომ მოიცალეთ ჩვენთვის. Ეს იყო დავით ბერძენიშვილი, რესპუბლიკური პარტიის გენერალური მდივანი. Ოდნავ მოგვიანებით.